ამ საშნელმა სტიქიამ კიდევ ერთხელ გაგვახსენა, როგორი უძლურები ვართ ადამიანები და კიდევ ერთხელ დაგვაფიქრა მიწისძვრის საფრთხეებზე. ჩვენი ჟურნალისტი თამარ ბუბაშვილი გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში სეისმური მონიტორინგის ცენტრიდან, სწორედ იმ ადგილიდან, სადაც მთელი საქართველოს მასშტაბით სეისმოგრაფებისგან მიღებული ინფორმაცია იყრის თავს, როგორ მუშაობს ეს დანადგარი და რა ინფორმაციას გვაწვდის, ყველაფერს ახლა მოვისმენთ დეტალურად ჩვენი კორესპონდენტისგან და მისი რესპონდენტისგან. თამარ, დილომშვიდობისა და გისმენთ. დილომშვიდობისა, მონიტორინგის ეროვნული ცენტრიდან მოგესალმებით და როგორც თქვი თქვენინო, აქ იყრის თავს ყველა ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ბიძგები ხდება საქართველოს მიწისქვემო და არა მხოლოდ საქართველოში. სულ საქართველოს ტერიტორიაზე 60 სადგურია, რომლებიც აფიქსირებენ მიწისქვემოს მიმდინარე პროცესებს, ბიძგებს და შემდეგ უკვე იქიდან მიღებული ინფორმაცია თავს იყრის სწორედ სეისმური მონიტორინგის ეროვნულ ცენტრში, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფები და ჩვენი მასპინძელი დღეს არის ზურაბ ჯავახიშვილი, სეისმოლოგი და ბატონ ზურაბთან ერთად ვისაუბრებთ ყველა დეტალზე, რომელიც გვაინტერესებს. ეს პირველ რიგში საინტერესოა ეს 60 სადგური, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზეა სეისმოგრაფები. რა ინფორმაციას, კონკრეტულად რა ინფორმაციას გაცვდით აი ეს სადგურები? დილამშვიდობისა. ეს სადგურები ინფორმაციას გვაძლევს, ეს იგი დედამიწის ზედაპირზე რხევა როგორ ხდება, აი ამ ეს რხევა იწერება სეისმოგრაფში და ავტომატურად ონლაინ რეჟიმში გადაეცემა ცენტრში მოდის. ამ ჩანაწერის მიხედვით, ეს იგი პირველ რიგში ავტომატურად ხდება ეპიცენტრის განსაზღვრა, ოღონდ ეს იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს ტერიტორიაზე ან მახლობლად მოხდა. აი შორეული მიწისძვრების ასეთი ავტომატური დამუშავება არ ხდება. საქართველოს ტერიტორიაზე და მის მახლობლად, რამოდენიმე კილომეტრის, ათეული კილომეტრის მანძილზეც კი ეს მიწისძვრის ასე ვთქვათ მაგნიტუდას გააჩნია, ხდება ეპიცენტრი მდებარეობის განსაზღვრა, მოდით ასე ვთქვათ, და მაგნიტუდის განსაზღვრა. ჩვენ აგვაქვს რუკა, სადაც ჩანს და მაყურებელსაც შეგვიძლია ვაჩვენოთ ეს რუკა, სადაც ჩანს ყველა ეს სადგური და ამასთანავე არა მხოლოდ საქართველოში არსებული, არამედ ჩვენს მეზობელი ქვეყნებში არსებული სადგურებს, ანუ სხვა ქვეყნებიდანაც შემოგვდის ჩვენ ინფორმაცია და ჩვენგანაც მიდის, ანუ ცვლით ან ინფორმაციას, ხო? აი რომელ ქვეყნებს უცვლით და ჩვენ აი ამ რუკაზე ჩანს ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან შემოგდის ინფორმაცია. ეს აუცილებელია იმისათვის, განსაკუთრებით თუ საზღვართან ახლო ხდება მიწისძვრა, ჩვენი სადგურები ერთ მხარეს აღმოჩნდება მიწისძვრის და ამ დროს ყოველთვის სიზუსტე ნაკლებია, ცდომილება იზრდება. ამიტომ თურქეთის, სომხეთის, აზერბაიჯანის სეისმური სადგურებიდან შემოგდის ინფორმაცია. ჩვენ ვცვლით ასევე ჩვენი სადგურების გამოყენებაც. ერთი სადგურია რუსეთიდანაც, ოღონდ ეს საერთაშორისო სადგურია და აი ამ საერთაშორისო ორგანიზაციიდან მოგდის ეს ინფორმაცია. თქვენ ბატონ ზურაბ ასევე ახსენეთ ის, რომ არა მხოლოდ საქართველოს ტერიტორიაზე ან ჩვენს მეზობელ ქვეყანაში რომ ხდება მიწისძვრა, ეს ინფორმაცია შემოგდის, არამედ შესაძლოა უფრო შორი მანძილიდანაც მივიღოთ ინფორმაცია. აი ჩვენი სადგურები მაქსიმუმ რა არეალში მომხდარ ბიძგებს აფიქსირებს? ასე რომ ჩვენი სადგურები ეს მიწისძვრის სიძლიერეს გააჩნია, აი ასეთი ძლიერი მიწისძვრა როგორც თურქეთში მოხდა, მაგნიტუდას 7-ზე მეტი მიწისძვრა. ფაქტურად სოფლიოს ნებისმიერი წერტილში მომხდარი მიწისძვრა ფიქსირდება ჩვენთანაც. ანუ სოფლიოს ნებისმიერ ქალაქში რომ მოხდეს მიწისძვრა, ჩვენი სადგურები მიწისძვრა, ძლიერი მიწისძვრა თუ მოხდება, ჩვენი სადგურები დააფიქსირებს. ახლა თურქეთში მაგალითად მაგნიტუდა 5-იანი მიწისძვრა თურქეთის ტერიტორიაზე რომ ხდება, საკმაოდ კარგად იწერება ჩვენთანაც. და რაც მთავარია, ჩვენ ამ მონაცემებს საერთაშორისო ცენტრებს გადავცემთ, იგივე აი ხა მოჩანს, ეს არის ევროპა ხმელთაშუა ზღვის სეისმოლოგიური ცენტრი, რომელიც ევროპის და მიმდებარე არეალის ასე ვთქვათ ინფორმაციას დებს მუდმივად. იქ ჩვენი სადგურების მონაცემებიცა, ასევე აირისის ასე იგი სეისმური ცენტრი იქაც გადაეცემა ჩვენ მონაცემებს. ჩვენ აგვაქვს კიდევ ერთი რუკა, ეს არის საქართველოს რუკა კონკრეტულად, სადაც სხვადასხვა ფერით არის, ანუ რაღაცა გარკვეული არეალები მონიშნული. მოდით რომ აგვიხსნათ ახლა რას ნიშნავს ეს ფერების განსხვავება. ხო, ეს არის ეგრეთ წოდებული სეისმური საფრთხის რუკა, შეფასების რუკა, რომელიც გვიჩვენებს, ეს ერთ-ერთი ვერსია, ეს არის ერთ-ერთი ბოლოს შესრულებული 2019 წელს გაკეთდა ეს, რომელიც გვიჩვენებს სად რა, აი როცა საუბრობდით თუცად გრძელვადიან პროგნოზზე, აი ასეთი რუკები არის საჭირო იმისათვის, რომ
ასე ვთქვათ, განისაზღვროს როგორ რამდენად სეისმურია ადგილი, როგორ უნდა ხდებოდეს დაგეგმარება სეისმომედეგი მშენებლობის. ბატონ ზურაბ, ანუ კიდევ ერთხელ რომ ვუთხრათ მაყურებელს, რომ თქვენ რო ახსენეთ გრძელვადიანი პროგნოზი, ანუ მოკლევადიანი პროგნოზის გაკეთება არ ხდება, ხო? ანუ კონკრეტულად ვთქვათ, როდის, რომელ საათზე, რამდენი მაგნიტუდის მიწისძვრა მოხდება, ამის წინასწარ განსაზღვრა არ ხდება. თუმცა ეს რუკა, რასაც გვაჩვენებს, არის ის, რომ გრძელვადიან პერიოდში რომელი ადგილებია უფრო სეისმურად აქტიური, რომელი ნაკლებად. აი აქ ახლა წითლად რომელიც არის, ხო? 10 წლის განმავლობაში, როგორი ალბათობით მოსალოდნელი, თქვათ, გარკვეული სეისმური ზემოქმედება. ამ რუკის მიხედვით რო ახსნათ. ამ რუკის მიხედვით რო ახსნათ, აი ახლა დაახლოებით, თქვათ, ეს არის ეგრეთ წოდებული, მოდით ასე ვთქვათ, მარტივად ვიტყვით, ამ რუკაზე უფრო მუქი წითელი ფერი დატანილია ადგილები, სადაც უფრო მეტი სეისმური ეფექტია მოსალოდნელი. ამ შემთხვევაში აჩქარებაზეა ლაპარაკი. აი მაყურებელი შეიძლება კარგად ვერ ყედა, ვერ ხედავს, მაგალითად, აი უფრო მუქი წითელი არის კახეთის მხარე, დიახ, ასე ვთქვათ, ცენტრალური კავკასიონი და აი კახეთის მხარე, კავკასიონი, ანუ ყაზბეგის მხარე და რაჭის მხარე არის გაცილებით. აი ძირითადად რაჭის მხარეა, ეს მოდის თითქმის ყაზბეგამდე და აი კახეთის მთიანეთი, ასე ვთქვათ, და ჯავახეთი რა და ჯავახეთი, კი ბატონო, აი ხედავთ, რომ დასავლეთ საქართველოში ცოტა ნაკლები, თუმცა ყველაზე ნაკლები სად არის? აჭარაში, აი განსაკუთრებით იქ ბათუმის მხარეს ყველაზე ნაკლებია, თუმცა აქ ხედავთ, რომ არ სად არ არის საქართველოში ასეისმური ტერიტორია, ანუ ყველგან მოსალოდნელია გარკვეული, უბრალოდ ზოგიერთი მხარე შედარებით უფრო აქტიურია და უფრო მეტ შესაბამისად ეს უნდა გაითვალისწინონ მშენებლებმა. არ როდესაც საუბრობ მოკლევადიან პროგნოზზე, ხა სამშენებლო თვალსაზრისით მოკლევადიანი პროგნოზი რომ შეგვეძლოს, არ არის გამოსადეგი, ასე ვთქვათ, ჩვენ რო შენობას ვაშენებთ, იმან ვთქვათ 50 წლის განმავლობაში მიწისძვრებს უნდა გაუძლოს. ხვალ მოხდება ეს მიწისძვრა თუ ვთქვათ 10 წლის მერე, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ამიტომ შენებლობას უბრალოდ ასეთი რუკები უდებს საფუძვლად. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს რუკა არ არის ჩვენ ნორმატიული, ეს არის ერთ-ერთი ბოლო, რაც ცენტრში შესრულდა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, თუმცა ამ რუკების დაზუსტებაზე მუდმივად მიდის მუშაობა და ალბათ მალე ახალი ვერსია გვექნება. ბატონ ზურაბ, აი აქ ახლა წითლად რაც არის მონიშნული, ხო, რა ტერიტორიებიც თქვით, ეს რუკა არის, რომ აი მაქსიმუმ ამ ტერიტორიაზე შესაძლოა, რომ აი ამდენი მაგნიტუდის მიწისძვრა იყოს, ხო? აი რა არის აქ მაქსიმუმი? აქ დატანილია უკვე ეფექტი მიწისძვრის, ანუ აჩქარება როგორი შეიძლება იყოს. მაქსიმუმი რა ეფექტი შეიძლება? მე აქ ხედავთ საკმაოდ მაღალია, 0.75, ეს თავისუფალი ვარნის აჩქარების პროცენტებშია. აი ჩვენთვის რო გასაგები იყოს, რას ნიშნავს ეს? როგორ შეიძლება 6 მეტრ კვადრატი აჩქარება, ვთქვათ, აი ასეთი აჩქარება შეიძლება გამოიწვიოს აქ მომხდარმა მიწისძვრამ. მაგრამ ასეთი რუკები ჩვეულებრივ ეს ასე ვთქვათ ძალიან მაღალი პროცენტით არის, 98% ალბათობა, რომ ამ ნიშნულობას არ გადააჭარბეთ. ჩვეულებრივ 90%-იან რუკებს იღებენ ხოლმე სამშენებლოდ, სადაც გაცილებით ნაკლები ეფექტებია დატანილი. აი ამ ტერიტორიებზე გამოცდილება როგორია, ხო, ჯავახეთი იგივე რაჭის მიწისძვრა მაქსიმუმი რაც იყო, ხო, 6 ბალი თუ არ ვწდები. 6 მაგნიტუდა. რაჭაში მაგნიტუდა 7 იყო, მაგრამ აი ვთქვათ, რაჭაში საინტერესო ის არის, რომ ჩაწერილი გვაქვს უკვე ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ძლიერი მოძრაობის აპარატურით, ერთ-ერთი აფტერშოკის დროს 0.5 იყო აჩქარება, ის, ანუ დაახლოებით 5 მეტრ კვადრატი აჩქარება დააფიქსირა ხელსაწყომ. ანუ ის მნიშვნელობები, რაც აქ არის დატანილი, ესე ასე ვთქვათ, თეორიულად გამოთვლილი არ არის, ან პრაქტიკულ დაკვირვებასაც ემყარება, არა მარტო ჩვენთან ასე ვთქვათ, ამდენი აი ესეთი ძლიერი მიწისძვრების ჩანაწერი არ აგვაქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ასე ესე იგი აი ამ რეგიონში ან დედამიწის მასშტაბით ხდება ამ მონაცემების შეგროვება და აი ესენია გამოყენებული ვთქვათ ამ რუკების სასაგებად. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ვრცელი თემაა, საინტერესო თემაა და ალბათ საერთო დრო, არც ერთ საერთო დრო არ გვეყოფა, რომ მუდმივად სრულად ამომწურავად ვისაუბროთ ამ თემაზე. ზურაბ ჯავახიშვილი იყო სეისმოლოგი დღეს ჩვენი მასპინძელი და მე დაგემშვიდობებით, წარმატებულ დღეს გისურვებთ.